მეგობრობა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. ერთ სახელმწიფოში ერთი უშიშარი და ალალმართალი კაცი ცხოვრობდა. უდამ სიალალმართლეზე იდგა და თუ საქმე საქმეზე მიდგებოდა, თავის სიმართლეს ხელმწიფესაც არ დაუთმობდა. ამის გამო ხელმწიფეს ძალიან სძულდა და სულ კრიჭაში ედგა. ხომ იცით, რომ ხელმწიფეებს სიმართლის მოყვარული კაცი არ მოსწონთ? ხო და ეს ხელმწიფეც სულ იმის ცდაში იყო, რომ როგორმე თავიდან მოეშორებინა. სხვა ვერაფერი მოუხერხა, ბოლოს ქვეყნის ღალატი დასწამა და ციხეში ჩასვა. მართალი კაცი არც ციხეს დაემორჩილა, გამოანგრია კედელი და გაიქცა. გავიდა ტყეში, იარა, იარა და ერთ უღრენ ხევში გამოქვაბულში დაბინავდა. დაღლი და ქანცული ხართეძოზე წამოწვა და დაეძინა. უცბად რაღაც ხმაურმა გამოახვიდა. კაცმა გაახილა თვალები და შემოსასვლელში ერთი უზარმაზარი, აღრენილი ლომი დაინახა. კაცი ჯერ შეკრთა, მერე გული გაიმაგრა. ალბათ ეს იყო ჩემი ბედის წერაო, თქვა და ლომის დასახვედრად მოემზადა. ხანჯლის ტარი ჩაბღუჭა და ფეხზე წაბოდგა. მაგრამ ლომი არ შებრძოლებია. ნელა კოჭლობით მიუახლოვდა, წინა თათი გაუწოდა და თვალები მუდარით შეაშტერა. კაცი მიხვდა, რომ ლომს რაღაც უჭირდა. ხანჯალი ჩააგო და ფეხი გაუსინჯა. მართლაც ლომს ტერფში მოზრდილი ეკალი შერჭობოდა და დაშჩირქებოდა. კაცმა გამოუღო ეკალი, ავალ ძარღვას ფოთოლი დაადო და თავისი პერანგის ნახევით შეუხვია. ლომმა კაცს მადლობით შეხედა და გამოქვაბულის კუთხეში თვინიერად დაწვა. ლომს ფეხი მალე მოურჩა. გამოვიდა გამოქვაბულიდან და სანადიროდ წავიდა. საღამო ხანს დაბრუნდა და თან ერთი ხარი რემი მოიტანა. კაცმა ცეცხლი დაანთო და მწვადები შეწვა. ლომი კი უმხორცაც გემრიელად შეექცა. ასე დამეკობდნენ ლომი და კაცი და ერთმანეთი ძალიან შეუყვარდათ. იმ ზამთარს კაცი გამოქვაბულიდან არ გამოსულა, მაგრამ საზრდოდ ცხვრიანი ხორცი არ მოჰკლებია. გაზაფხულზე მონადირეებმა ლომი მახეში გააფეს. ცოცხლად შეიპყრეს და საჩუქრად ხელმწიფეს მიჰგვარეს. ხელმწიფემ ააშენებინა მოზრდილი გალია. ლომი ამ გალიაში ჩასვა და თავშესაქცევად სტუმრებს აჩვენებდა. რაკი ლომი აღარ დაბრუნდა, კაცმაც მიატოვა გამოქვაბული და სხვა სახელმწიფოში გადავიდა. იქ ერთ მასავით ალალმართალ ოჯახს ჩაესიძა და დაიწყო მშვიდი და ბედნიერი ცხოვრება. გავიდა ხუთი წელიწადი. გაიგო ხელმწიფე მართალი კაცის ადგილსამყოფელი და იმ ქვეყნის ხელმწიფეს ვეზირი გაუგზავნა. ეგ კაცი დიდი დამნაშავია, ციხიდან გამექცა და დამიბრუნე, სასტიკად უნდა დავსაჯოო. ნათქვამია, ძაღლი ძაღლის ტყავს არ დახევსო. ხელმწიფემ დაუყოვნებლივ აასრულა იმ ხელმწიფის მოთხოვნა. კაცი თავის ჩაფრებს დააჭერინა და ხელფეხ შეკრული გაუგზავნა. ხელმწიფემ რაკი ურჩი კაცი ისევ ხელში ჩაიგდო, დიდად გაიხარა და კაცი საგანგებო დასჯა გადაწყვიტა. მოიწვია მთელი სახელმწიფო, რომ დასჯისთვის ეყურებინათ და ურჩობა ვეღარავის გაებედა. მოვიდა და მოვიდა ხალხი. სასახლის მთელი ეზო მაყურებლებით გაიჭედა. გამოიყვანეს ხელფეხ შეკრული ტუსაღი და ხელმწიფეს წარუდგინეს. ჰა, ხო ჩამივარდი ხელში, ნიშნის მოგებით უთხრა ხელმწიფემ. არიცოდი, რომ ხელმწიფის ძალა უსაზღვროა და ვერსად გაიქცეოდი? და ჩალათებს უბრძანა, გაუხსენით ხელფეხი და ჩემს ლომს შეუგდეთ გალიაში. გაუხსნეს ჯალათებმა ბორკილები და გალიაში შეაგდეს.
ლომი ბოროტად აიფოფრა, მაგრამ შეხედა თუ არა კაცს, მაშინვე დაცხრა. ნელა მიუახლოვდა და თავი კალტაში ჩაუდო. ყველა განცვიფრთა, მაყურებელი ხალხიც და ხელმწიფეც, მაგრამ ლომის საქციელი ვერავინ ახსნა. ხელმწიფემ გამოაყვანინა ტუსაღი და ჰკითხა: რა მიზეზია, რომ ლომმა პირი არ დაგაკარა? კაცმა უამბო ლომისა და თავისი მეგობრობის ამბავი. ხელმწიფეს მოეწონა ლომის ერთგულება და ორივენი გაათავისუფლა. ოღონდ ჩემს ქვეყანაში არ გაიჭაჭანოთ, თორემ სიკვდილი მოგელითო, უთხრა კაცს. შენი ქვეყნიდან აქამდე წასული ვიყავი და ახლა მით უფრო არ გავჩერდები, მიუგო კაცმა, გადახვია ლომს ხელი და გაუდგნენ გზას ორივენი. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.